და ბოლოს ტრიალი. კარგია. ქორწილი შაბათსაა. რის მოყოლას აპირებ? ჩემი სიტყვის დროს? ხო. ჩვენი პირველი შეხვედრის შესახებ? ხო. კარგი. და პირველ დეითს არ ახსენებ? არა, რა თქმა უნდა. შენ გიცი. აუცილებელი არაა რა მეთქვა. ამბობ რომ ის შენი პირველი სიყვარულია. ხო. სიყვარული თუ ქრაში? ალბათ ორივე. რატოა ესეთი დაუჯერებელი? ამას აქში? იცი, რაღაც მინდა ვთქვა მის სიცილზე. <laughs> ერთდროულად ძალიან საყვარელია და თან ამას რძენი. გაგვიმარჯვებთ. სანამ დავქორწინდებოდით ერთმანეთს მოვუყევით ყველაზე საშინელი რამ რაც ჩაგვიდენით. რა? თუ მოვყვებით, მეც მოვყვები. მიდი აბა გითხარი. ძაღლიც იქ იყო. ლუდის ბოთლები და პორნო. და ღამე იქ დატოვე? ხო. ყველაზე ცუდი რაც გამიკეთებია. ა, ხო. მოკლედ მე არ ღადაობ? მაბადიეთ, მე მოდი, ტაქსს გამოვიძახე. შენ შემთხვევით შიქ ხო არ გაქვს? მეჩვენება თუ ცოტას ნერვიულობ? გახსოვდეთ რომ ერთმანეთს იდეალურად იცნობთ. ამაზე ფიქრი უნდა შეწყვიტო. მაგის თქმა მარტივია. ესე იგი მართლა მაგაზე ფიქრობ. ფუ ამის, ახლა მართლა ამაზე ვფიქრობ. საერთოდ როგორ უნდა ენდო? საოცრად ორპირი ხარ. მე არასდროს მithქვამს რომ გონებრივად ჩამორჩენილია. როგორ არა? თქვი რომ ზანტი იყო. მართლა თქვი. იცი, ნამდვილი სიყვარული რთულია. მაპატიე, მაპატიე, იმ დებილი ხუმრობის იმიტაცია მინდოდა და მოკეტე. საქმე მიღებაზეა. ყველა თავისებურად აღიქვამს. ისე იქცევი თითქოს ის ულელის გაკეთებაზე არ გიფიქრია. ხილა! ეს რა იყო? არ ვიცი. ეს უბრალოდ დრამაა. მაგარი ღადაობაა.